გამარჯობა YouTube მეგობრებო. კაცები Play-ის გვერდზე, რომელიც უნდა გამოიწეროთ, დააკომენტაროთ და ასე შემდეგები აკეთოთ. იწყება ყველაზე სხარტი შოუ, სხარტ შოუებს შორის, სხარტი შოუ. სხვა შორის სხარტ შოუებს შორის მე ყველაზე უფრო ეს სხარტი შოუ მიყვარს, რომ იცოდე. მე არა. არა. ჩემი საყვარელი გუნდი გახდა ეს. გუნდის ნახევარი. კი, გუნდის ნახევარი ძალიან მიყვარს. დღეს ყავს სტუმარი დათო ნუცუბიძე, ავტომრბოლელი, აწუკვე იუთუბერი. გამარჯობა დათო, როგორ ახარ? გამარჯობა, თქვენ როგორ ახართ? ოჩაღად, სხარტად. რამდენი დგივლია ყველაზე სწრაფად? ავტოდრომზე? მანქანით. ფეხით. სხვათა შორის გერმანიაში ვიყავი ამას წინათ და იქ სადღაც 270-მდე წავედი. აი ეს რეკორდი რომ მოხსენი. არა, ეს რეკორდი ავტოდრომზე იყო უშუალოდ. აა. და ისე 200 რა მანქანით იყავი? ჩემი 25 წლის BMW 36. ზანზარი არ დაიწყო? კი. კი. და მაინც მანქანები რო იცის. არა, იმიტომ რომ მეც ავტობანზე მაინტერესებდა ის იმ მონაკვეთებზე, სადაც შეზღუდვა არ არის და ნახირავები მქონდა იაფიანი მანქანა. და იმის და მიუხედავად რომ ახალი იყო, მაინც ზანზარი დაიწყო, ოღონდ უფრო დაბალ სიჩქარეზე. ანუ სისწრაფე შენი ცხოვრების წესია და ამ თამაშში მთავარია სისწრაფე და სისხარტი. ეხლა რა ქვია გუნდებს? ჩვენ? ბიჭო, ჩვენ თუ რომელიმე სხვა გუნდის სახელი გაიტანეთ. თუ უკვე კითხვა და არა, თქვენ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გრაფიკული სახელი კი არა გვაქვს. აბა? გვაქვს აუდიო-ვიზუალური სახელი. ანუ ეს არის ჩვენი სახელი. გუნდის სახელი. ოფიციანტ. ანუ ესეთი სიზარმაცე ფიქრში ვერ მიადგა. დაწერ, სახელს ვერ დაწერ. და ამას რა ქვია ესე? რა? რა ქვია სახელი ამას? შენ უნდა იცოდე, და ხო, საშენოა, შენ ოპა. შენ ხარ ეს კაცი. ხო და რა ქვია? ოპა, ოპა, ოპა. არა, რატო ჯიგოც არის? ჯიგო! მაგიტო კაცური კაცი. ვიზუალური მაგიტოა, რომ ის არა აქ. მართლა იქნება რაღაც სახელი. რაღაც სახელი ეს. სახელი რა ქვია? აი ეს გააკეთა. ხო და არ ვიცი, არა, არ ვიცი. ეგ განზომილება არა აქ სახელის, ეგ განზომილება, რომ სახელწოდება არა აქვს. ორ სიბრტყეში არის მართლა. რამე უნდა მოუფიქროთ. ხო, კარგი. და თქვენი გუნდის სახელი? ჩვენი არის ქუთაისი ხონის Dream Team-ი. რა არ მოგწონთ? არაფერი, ქუთაისი კი. ხონის Dream Team. კი. ქუთაისიდან და ხონიდან ამაზე კაი გუნდს ვერ გავიგე ჩამოყვა. მეც ესეთი ეჭვი მაქვს. არ ვიცი, შეიძლება არიან ხონში ჩემზე უკეთესები. აჰა, დაგვერქვა ჩვენც ქუთაისი თბილისი Dream Team-ი. მოიპიქრე. რა, შეგშურდა? არა ეს მაინც რაღაცნაირად. ამას ჯობია, იმიტომ რომ თქვენ რა ქენით? კაი სახელი. მაგას დაგვერქვა. რა გინდა, მაინც მე უნდა ვაკეთო და ვიძახო და. არა, კაი სახელია. ნუ ხარ ძველმოდური კაცი და წინ ვისეუნება, ნახე, ნუ ხარ ძველმოდურია. წინ იყური. ესე მორჩა ეს ისინი რა, სახელები და რა. იუვენტუსი. ინოვაციური სახელები. ზიური და ესეთ სახელები მორჩა. წინ არის ექსპერიმენტული სახელი. კარგი. კარგია. მაგრა დააჯერა. Dream Team-ი და ზადა ხართ. ვიწყებთ პირველ რაუნდს. ზად არის. სადაც არის ესეთი დავალება, რომ მე დავსვავ შეკითხვას და რიგრიგობით უნდა ჩამოთვალოთ პასუხები ამ შეკითხვას. ვიწყებს Dream Team-ი. ქუთაისი ხონის. და მაგის მერე ის იქნება. და მერე მაგარია ლაპარაკში რო იყენ. წინაზე რო 400-იან ფრინველებს თვლიდით ხო, გამახსენდა. კი ბატონო. მაშ ასე რიგრიგობით უნდა ჩამოთვალოთ დიახ. და დროს მე ვაკონტროლებ აქ. კი ბატონო. ანუ ნა და მ და მოიცა არ მოსვლა. რატო? უნდა ჩამოთვალოთ ქართული სატელევიზიო არხები. ავაგებთ. შორს წავა. დავიწყოთ პირველი. პირველი კლასიკურად. ტევ პირველი. მეორე? პირველი სტერეო. მოქმედი არხები. მეორე. მეორე არხი. სპორტი. პირველი არხი სპორტი. ხო, იმიტომ რომ განათლებაც იყო და მეორე არხიც და ხო მიხვდით რაზე. ფორმულა. მთავარი. იმას უნდა გაჭედა ნახე. იმას უნდა ათქმევი. 4 კავკასია. სეტანტა. ოღონდ გავაერთიანე. ყველა ხო, რა თქმა უნდა ეხლა. კარგი, საკაბელოებით შეიძლება? კი, იმედი. სილკნეტ ჰოლივუდი. ანუ სილკნეტი? არა, სილკნეტი. სილკნეტი. მარტო ქართულები? მაშინ აი რაც დათომ თქვი, გიორგიმ თქვა იმედი. იმა რომ წაუყროა ხო? რუსთავი ორი. ორი? დიდი. ჯერ შენ და მე ჩავერთვები ჩემი მძიმე არ. მედი. იმას აქ აი აქ ბევრი ჯოკერი. საფერავი ტივი. ოპა, ესეც. ნახე ამოაცალა ერთი. ეცა უკვე. ენკი ბენკი. არის ესე ტელევიზია. კი, არის. საპატრიარქოს ტელევიზია. კარგი ხარ? არ ქვია ეგრე. სხვა რაღაცა. არ ხი, მე ერთსულოვნება. ერთსულოვნება სწორია. აჭარის ტელევიზია. ა რეგიონებით შეიძლება. ხონს ნეტა არა. რიონი. აჰა, ჰე? Dream Team. 25. 25 არხი, ესეც ბათუმური ტელევიზია. პოსტივი. 5 4 გურჯაანი, ტევე გურჯაანი. ტევე გურჯაანი. ფეშენ ტივი არ გვაქვს. ქართული მოიცანე? დასავლეთს მივაწვეთ ისე მეგონი ჯობია რაღაცები არის იქეთ ჯერ ამოვსუროთ. არგო ხო არ არის? არგო ეგეთი. არგო. არგო ლუდია. არის. ზესტაფონის. კარგი. მართლა. თრიალეთი, ტელეკომპანია თრიალეთი. კი, გორი. ერთი წამი ყველაფერში თქვენ მოიძახით. ეს არის. არა, გორი. არა, გორის ტელევიზია. აა, ხო. მარაო. აა, ხო, აი. აა, კომედია არხი. ვაუ. კიდე 5 4 3 Music Box-ი ტევე 11 არ შეიძლება? არა, მოქმედი. არ არის მოქმედი? არა. Music Box-ი? Music Box. Music Box. არსებობს. კი. რაგბი ტივი. რას გვიშვება ის? 5 4 Animal Planet. 2 Discovery ქართული? 1 ის ნათარგმნი. ქართული ევრონიუსი გეტყვი. ხო და აი. აი. მანდ მიდიოდა. არა უშავს. კარგები იყავით. ეს ეხა ისეთი იყო, კიდე კარგი წინააღმდეგობა გაუწიეთ, ის მაგის ჰობი არის. კი. მაგრამ ფულად 30% დაიწერეთ. გაუხარჯავს ხო, მგონი. ხო, იმიტომ რომ ეგ არა. არ ჩაერთო მძიმე არ ხო ის პროფესიონალები რომ არ იყენებენ. კი, იმას რამდენი აქვს ახლა კიდე შენახული, იცი? პიანისტი ცალი ხელით უკრავს. დიდი ბიჭი რო პატარა ბავშვს ფეხბურთს ეთამაშება. კარგი. ჭადრაკი ტივი და რაღაცები მქონდა. თქვენ გაგიმართათ რომ არა უშვი ეს. აი მე მოუხდა, უშვი. ეჭირა, აკონტროლებდა. ჩემ გიგას. კარგი. გავაგზავნეთ და ეხლა თქვენ იწყებთ. ხო. ისევ რიგრიგობით უნდა ჩამოთვალოთ იაპონური ბრენდები. კი ბატონო. ვინ იწყებს? ჩვენ. მიდი დათ. Panasonic-ი, ჯივისი, Sony, სანიო, Toyota, მიცუბიში. სადაც მიდის იქ მივყვები. კი. ჩავერთო? Suzuki, Isuzu, Mazda. Honda. სად გადავედით? ეს სფერო ძალიან ძირია იაპონიაში. მან დავარტყა? ნისანი. ნისანი. დაიჰაცუ, თქვი ერთად. იმას არ ქონდეს რა ლაპარაკის. მაშინ არხებზე ჯანელს არ უნდა მოდი თვალოთ. ტრაქტორებზე გადავედით. კამაცუ. ტოშიბა, კი კი ბატონო. აბა, აუ მაგარი გამახსენდა. ნახე ხა. მოიცა ჯერ. მიდი და ეხა ეგრევე იმას. უნიკლო. აუ რატო თქვი? კაი, ჰიტაჩი. კი. მაგარი გავიხსენე. 4 3 გოლდსტარი. რა კორეულია. კორეულია. კორეულია? იცოდა, მაგრამ გაწევა. კარგი. 1 აი ეს დამთავრდა. ეს იყავის? ამ ტერიტორიაზე რატო შემოხვედი? ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვა. ადრე თუ გიახო დაიწერა და ის ერთი რო გამოგაცალე. Toyota ისიც მე კავასაკი გამახსენდა კიდევ რომ საგავწვა. Yamaha. კი, აი, ჩაერთო ხალხი. კარგი, ისა. ირაკლი? გილოცავთ. Dream Team დაეწია ის პირველი ქულა. ამას. ეს რა სპაკეტები. Dream Team-ში ხანდახან რომ ვახსენოთ ხოლმე ქუთაისი და ხონი რა, რომ არავერიოთ ნამდვილ Dream Team-ს. იმ ამერიკის Dream Team-ში არ გაგზილოთ. კარგი და ამ ტურის მესამე და ბოლო შეკითხვა. უნდა ჩამოთვალოთ პერსონაჟები დუმბაძის ნაწარმოებებიდან. ოღონდ სახელებით. აუ, სასურველია გვარებითაც. ის კაცი იქ რო არის, ეგ არა. ვინ იწყებს? Dream Team-ი, ქუთაისი ხონის. ვერ დავიწყო. ნაწარმოებები. ილიკო. ძაღლი. ადამიანები. არ მახსოვს. ჩიგოგი. ადამიანები. ჩიგოგიძე. ილარიონა შევარდნაძე. კი ბატონო. ბებია. კი ბატონო, ოლღა ბებია. ოლღა. ეს სერაპიონ სეფერტელად. თორე ღორები. ისა რა ქვია, ძროხას რა ერქვა, რო ეძინა. ადამიანები, თორე ისე ფაქიზო ერქვა. შეიძლება ფაქიზო და ძაღლი ხო. კაი. ვაშალომიძე, ზურიკელა. ზურიკელა. გვარი გავიხსენე პირიქით რა. ხატია. ეგ სხვა იმიდან არის და შეიძლება. დუმბაძის რა. შოშია. შოშია. კი ბატონო, შოშია. ლიმონა. ოხში. ტიგრანა. ხო მანდედან. კი, კარგად მიდიხარ. კუკარაჩა. უი, რამდენი ინგა. და მანდებარემ დაამთავრე. ინგას შვილი. და ინგას შვილი. მურტალო. ხო. ინგას შვილიც არის პერსონაჟი, სახელი ვერ გავიხსენე. რა შვილი არა არ ყავს ინგას შვილი. აა, ინგას კი არა პირიქით. იმის დედა. ხო. მე ვიცი იმის სახელი. აა, ამან იცის. ნუ გვარი, ანიკო, ქალბატონი ანიკო. ქალბატონი ანიკო. რა ლალათუცები. კი, აი ფეხბურთში რა ჩუმად ფეხს ამოვდებდა. წააქცევდა ყვითელს რო არიღებ. იცოდეთ რომ ტყილა წვალობთ. ის თქვი რა თვალის ჯიბლიბოს ექიმის. აა, ის რაღაცა. მამონტი წვერავ. მივხვდით რომ ტყილა წვალობთ. აუ, იმაში რა მარადისობის კანონში რა ქვია? ო, რა ექიმი როა, ყველას რო უყვარს. აუ, 5, ვერ ვიხსენე. 4, 3, ნუ 2, ნუ ნუ ექიმი. ნუ 1. არა, ის ერთი წაგართვი ახლა. მიდი ერთი, მიდი მე ბევრი ვიცი. ხო და მერე ისევ იგივე მდგომარეობაში. იცი რა, იმდენი გავიხსენე რომ მაინც ამაყენი ვარ. კი, არა, კარგი ყარ, ხო მთელი მუღამია, რა უცებ უნდა გაიხსენოთ. ლუბანოდია, არ გახსოვს? ნატირებული რო გამოდის გამოცდა. ბიჭო, გამოცდაში როგორ სოსოია და ჩააბარე? სოსოიას რუსი. ხო. ო, სო. კარგი. 2-1 დაწინაურდა. კი ბატონო, არა მაქვს პრეტენზია. ეს ისეთი სფერო იყო, რომ სადაც მოდი ეხა უფრო ავაჩქაროთ, დათო. ეხა ნახე როგორი დავალება არის. მე ვინიშნავ 5 წამს და ვსვავ კითხვას. 5 წამში უნდა ჩამოთვალოთ რაც შეიძლება მეტი ეს რაღაცა. მანქანის ნაწილები. მოდი იყოს. მოიცა მაგას ანგარიშის მიხედვით შევხედავ ეხლა. და არის ესე, რომ პირველ ეტაპზე დათო შეერკინება ირაკლის, შენ გიორგის და მე შევიცვლებით. რო იცოდე, ორივე ნელია წესით. წესით რა აქამდე. აქამდე ესე იყო. კარნახობ ჩუმად. ხო, ესე იგი. პირველი არის დათო. კი, დათო იწყებს. დათო იწყებს და დათომ უნდა ჩამოთვალოს 5 წამში რაც შეიძლება მეტი. ერთი წამი რომელი დათო ის თუ მე? შენ. იქით რატო იყურები მერე და უხსნის უხსნი ადამიანს ადამიანს. პირველად თამაშობ. და შენ მაშინ ის იყოს პირველი ბარი. ხო, არ მაქვს. შევხედავ. აი გიორგი. თავისუფლად შეიძლება რომ ეხა ქულა დაგაკლდეთ, აი რაღაცნაირად. უი ხო ეგ არსებობს. მოვინიშნე ყვითელი ბარათი გაქვს. გიორგი იწყებს. არა მაქვს შენი ნერვები. 5 წამში უნდა ჩამოთვალო რაც შეიძლება მეტი ქართული ზღაპრების სათაურები. წავიდა. ჭინჭრაქა, ნახევარ ქათამა, მუჭა ნახევარა. ხუთყუნჭულა. ბიჭო, 5 წამი თვითონ გეუნება მაგას. სამი. სამი. ანუ სამს უნდა ვაჯობო, ხო? ან მინიმუმ სამი მაინც. მე რა აი შენ ენაზე რო გითხრა ის. პირველ 100 მეტრს რო ვერ კრებს მანქანა, ნელა რო კრებს ეგ პირველ 5 წამში ვერ ვასწრებ, თორე ისე ბევრი ვიცი. მერე თუ აი, გაქანდა. ეხა მოდი მაშინ დათო იყოს. ხო მიხვდი პრინციპს? იყოს. 5 წამში უნდა ჩამოთვალო, რაც შეიძლება მეტი სტიქიური მოვლენები. წავიდა. წყალდიდობა, ცუნამი, ღვარცოფი, მიწისძვრა. მორჩა. ო, მოიგე. 4 იყო. 4 იყო, მოიგე, ერთი ქულა დაიწერეთ თქვენ Dream Team-ებო. Dream Team-ი. ხონის და ქუთაისის. მოდიში ხონის. გაიჩნია საი, აქედან თუ მივიდივართ ქუთაისი, ხონი, იქიდან თუ მოვიდივართ ხონი ქუთაისი. ესეთი Dream Team. აქედან არის ხონი ქუთაისი, ჩემი გადმოსახედიდან, ეხლა როგორც გიყურებ. აა, ესე ხო? ხო, აა, ეგრე კი. აქ არის ესე. რაში წავაგე, იცი, გრძელი სახელები აქვს ქართულ წყაბრებში. რაღაცა ნახევა რა იმის. კი, კომბლე ძალიან გრძელი სახელი. ირმისა. კი, წითელკუდა. ესე ვთქვა ქართული არა. ნახევა რა. 20-იანი სახელი. რამდენი დრო დახარჯა მაგაში. კარი, მოიცა ტაიმერი მოვქოქოთ. დათუა? დათუჩა არის, კი. დათუჩამ უნდა ჩამოთვალოს 5 წამში, რაც შეიძლება მეტი მერაბ სეფაშვილის სიმღერები. თეთრი გედი ამაღამ. ეგ არის. ამაღამ ცალკეა რა. ამაღამ უკვე თორმეტ იქნებოდა, ეგეც არის. ხონი? ხონის ბიჭი? აბა, აბა, ორი მაინც უნდა ვთქვა, ორი მაინც უნდა ვთქვა. გია სურამელაშვილის სიმღერები. არა, სიმღერები არა, 5 წამში უნდა ჩამოთვალო, რაც შეიძლება მეტი საქართველოს მდინარეები. რიონი, მტკვარი, ძირულა, ვერე ვაკელი ხარ ბიჭო, ვერე თქვი რა. კი წავედი დასავლეთის. იმათ რა ადვილები ხდებათ თო. დაწინაურდა Dream Team-ი. და ეხლა იქით რა წა რიცეო აუ. რა? ბიჭო, რაჭას აუყევი და იქ და გავეჭედე და მერე მდინარე უნდა. კარგი. ესე ხო შევერკიდეთ. ეხლა ჯვარედინათ. აბა. მოემზადე, შენ იწყებ. ისევ ჩამოთვლებია? ხო, 5 წამში. კაი. 5 წამში უნდა ჩამოთვალო და თო რაც შეიძლება მეტი თევზის ჯიში. წავიდა. ხაშაყი, კალმახი, წვერა, ლოქო. ითვლება ბოლო. ლო ითვლება, ხო არა? და ლო არ არის თევზის არ ჯიში. ვარ გეთევზე. რამდენი იყო? 3. კარგი. მე დათუჩა, მოემზადე. კიდე დავაგდო. მერაბ ჩამოთვალე. ისევ მერაბ სეფაშვილი, ჰა და არა, ისეთის არა. ნათქვამი მაგრამ ნორზე დავჭე. 5 წამში ჩამოთვალე რაც შეიძლება. მეტი არ არის ესეთი, ნუ გეშინია. თბილისის მეტრო სადგურები. წავიდა. ისანი სამგორი, დელისი, ვაგზალი მოვრჩი. მოიგო. ნახე როგორ მოიგო, რომ არც გააგრძელა. ხო. დროზე ადრე შეწყვიტე. კარგი. აი აი. დაიწერე ქულა. კაკაპ. დიახ. 5 წამში უნდა ჩამოთვალო რაც შეიძლება მეტი ქვინის სიმღერები. წავიდა. მამა, არ ვიცი, აღარ მახსოვს. რედიო გაგა. რადიო გაგა, სწორია. Show must go on. ო, და ვეღარ გავიხსენე და გავეჭედე იმ პირველზე. კარგი. Bohemian Rhapsody. გიორგი. შენ ხარ? რა მეთქვი, ესეთი შეისუთა იყო. შენ უნდა ჩამოთვალო რაც შეიძლება მეტი ამერიკის შტატები. ალაბამა, ნიუ მექსიკო, ორეგონი, დაკოტა. პენსილვანიაც დაამატე და გაუშვებ ხელს. ერთი ქონდა იმას. ხო. არა. 4-3. არა უშავს. არა, უშავს, ყველაფერი წინ არის. დამაგდო, ქვინებმა დამაგდო, არა და კარგად. ბიჭო, ეს სიმღერები ძალიან ცუდია რა. ეგ არის ახალ. ზღაპრები არის დიდი სათაურები. ეხლა გადავდივართ მესამე რაუნდზე, სადაც არის ჩემი საყვარელი რაუნდი. ჩემი შვილის ნახატები. აა, ეს არის დასწრებაზე. ეს არის დასწრებაზე, კი. იმას რეკორდი აქვს დამყარებული, რო იცოდე. სისწრაფეში, გერმანიის რომელიღაც ავტოდრომზე. დაჭერაზე კი ჯერ უნდა გამოიცნო. ხო, მაგრამ ის სისწრაფე აჭერს რაღაცებს ფეხებს და ისე არის. შენ რა გონია? ჩაიგით ის და ფეხით. აი, ამჯერად ჩემ შვილს თხოვე, რომ დაეხატა ცნობილი ნაწარმოებები. ოღონდ სათაური უთხარი მარტო, რა თქმა უნდა, ქართულები რა. თუ ყველანაირი. ყველანაირი. თუ რაღაცა მე მინიშნებას მოგცემთ. და დახატა 4 ნაწარმოები. ლიტერატურული, რომელიც ყველა ვიცით, ნუ როგორც მინიმუმ სათაური მაინც. და დასწრებაზეა უნდა გამოიცნოთ. მაშ ასე. პირველი ნახატი. აბა, რას ხედავთ ნახატზე? მზიანი ღამე. მზიანი ღამე. მართალია. ესე წარმოუდგენია ეს ნაწარმოები მქონდა უძინართა მზე. ეხლა იყო მაგრამ უძინართა მზე ხო ნაწარმოები არ არის. არა, ეს გამახსენდა პირველად დავი. დაიწერეთ ქულა. დათ. არა, დაიწერეთ ქულას არ უნდა უთხრა, ეს უნდა უთხრა რა. შემდეგი ნახატი. შემდეგი ნაწარმოები. ვერ გავიგე თორიდან. აბა რა ხდება? ხმამაღლა იფიქრეთ და უფრო მიხვდებით ეჭვება. მშვიდობით იარაღო? მშვიდობა მტრედი და იარაღი არ ვიცი რა. აი ეს ასოციაცია გამიჩნდა ნაწარმოებთან. კი ბატონო, იარაღი არის, მაგრამ კაი, თქვენ ხო არ გაქვთ რამე ვერსია? გვაქვს. ერთი წამი. მიდი. ნუ მოკლავ ჯაფარას. არა. ვა, ორივე ახლა. თქვენ უფრო ახლოს იყავით. დავამატე და გავაგრძელოთ, არა? ხო, არა, ვაგრძელეთ, რა თქმა უნდა, კაცო. ხო, აბა უფრო რაღაც მინიშნება მოგვემატება. ისა, Dream Team. რა ხდება იქ ქვევით? ქვემოთ ტანკით ესვრის ვიღაცა კაცი და კვდება აქ. ტანკი სად არის ხოლმე და სად ესვრიან? ომში. და ზევით რა დაფრინავს? ომი და მშვიდობა. ომი და მშვიდობა, კი. აუ, აუ, აუ. ძალიან ახლოს იყავ. ძალიან მაგრა აქ მშვიდობა. ომი და მშვიდობა, მაგრამ წარმოდგენილი. და ომი და მშვიდობის დროს რო ტანკი მიდის, იქ არის მაგარი. ხო და ხო გეუბნები, ეს სათაური კი, კი, იარაღო, მაგიტო, კაი. აი, შემდეგი მოემზადეთ ეს მე მგონი შედარებით ადვილია. და იცი ერთი წამით. ეს ხო, ეგ ხალხია ეს. აბა, აბა შენ დააჭირე. მოხუცი და ზღვა. მოხუცი და ზღვა. კი. ქულა დაიწერეთ ქუთაისის ხონის Dream Team-ი. ერთი. მოხუცი და ზღვა. მართალია, მართალია. დამავ არ გითხარით ეგ. კარგი. და შემდეგიც არის ორქულიანი. აჰა. ოღონდ ეს ორქულიანი იყო, არ დამიწერია. მართლა? შემდეგი იყოს ორქულიანი. აი, შემდეგი იყოს ორქულიანი. რახან ბოლო არის და ინტერესი მივცეთ. აბა. მე უთხარი ეს დახატეთ ხო და რო დახატა მე ვერ მივხვდი რა დახატა. აბა, რას ხედავთ? უნდა აღწერო სურათი და ისე უნდა მიხვიდე ჭეშმარიტებამდე. ეს რა არის? აი აქეთ რა, ეს ვერ გავიგე რა არის. მაგას გეტყვი მერე რა არის შენ მე მგონი მეკობრია ეს. აი ეს ვინ არის? შენი აზრით? მუშკეტერია ან მეკობრე? უფრო მეკობრეთა კუნძული. არა. თქვენ გაქვთ რამე ვერსია? არა. ერთში მოდი დაგეთანხმები რომ ის არის კუნძული. კუნძულზე რა ნაწარმოები? კუნძულის კუნძული. უყურე, ნაწარმოების შინაარსს არ მიაქციოთ ყურადღება, არ ხსნეს სათაური დახატა. კარგი, ისა მეკობრე არ არის, მუშკეტერი არ არის, მაგრამ ქვეყანა ეგ არის. საფრანგეთი. რობინზონ კრუზო. არა. არა ბიჭო, არა მე უნდა მეთქვა. ნახე. აა თქვი კაცო, მე ისე წამოვიძახე. თქვენ იძახოთ არ არის, რამე ჯერი არის Dream Team-ის. იცი რომ იტყვენ მე. კიდევ ერთ ნიშნას მოგცემ, რომ დააკვირდი იმას ადამიანის ჩაცმულობას, ცოტა დიდგვაროვანი არის. ნუ ნიკო მესი ამიხსნა. აა ეს არის გრაფ მონტე-კრისტო? ეგ უნდა მეთქვა და რა გრაფი მონტე-კრისტო, კი. ეს გრაფია. ეს არის გრაფი და ის არის კუნძული მონტე-კრისტო. აა კუნძული ყოფილა ესე იგი. და ორი ქულა თქვენ? ორ ქულიან? კი. მონტე-კრისტო რატო როგორ გადაწყვიტა რომ ეს აი ეს. ნიცა მუთხრა კუნძულიო, მაგრამ იკითხა რა არისო და კუნძული არისო და ესეთი კუნძული დახატა, რა ქნას. და გრაფი ესეთია. და გრაფი ესეთი წარმოუდგენია. ჯერ პატარა და ცოცხალი გრაფი არ ყავს დანახი. სხვათა შორის დიდი ვარ და არც მე არ მინახავს. და არის ძალიან სერიოზული შანსი რომ ვერც ვერასდროს ვერ ვნახო. ვერ ვნახო, ისე გარბო ეს ცხოვრება. გრაფი არ. მოკლედ, მეგობრული ანგარიშით 6-6 დამთავრდა. 6 თარსია და მოდი თითო ქულა დავიმატოთ. არა, ერთი წამით მე არ დამავიწყდა შენ რომ მეპასუხებოდი და დაიკელი. 6-5 გაიმარჯვა. ქუთაისი ხონის Dream Team-მა. და მოუგო. ს. ს უნდა დავაყენო. ს შედის ამაში. ბრუნვაშია. ეს იბრუნება მას ის ით ად. ხო, აბა. და ო. დიდი მადლობა გუნდებს, დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს, წარმატებები YouTube-ზე. ნელა იარე. რამე არა იკეხო. მადლობა მაყურებელს, გამოიწერეთ კაცები პლეი და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მალე.